მოკლე ლოცვა, რომელიც შეიცავს შენდობის უდიდეს ძალას. თუ გსურთ გათავისუფლდეთ სულის ტკივილისგან, სამი დღის განმავლობაში საიდუმლოდ წაიკითხეთ ეს ვედრება. უფალო, მიუტევე ჩემი წარსული, აწმყო და მომავალი შეცოდებანი. განწმინდე ჩემი სიჭაბუკის ცოდვები, დღევანდელი საქმეები და სხვებისთვის მიყენებული ტკივილი. განაახლე ჩემი ფიქრები, განკურნე წარსულის იარები და დაამკვიდრე ჩემში სუფთა გული და მართალი სული. მოხსენი ყოველი წყევლა, ტვირთი და სასჯელი ჩემი სულიდან და იმ ადამიანთა სულებიდან, ვისაც ვაწყენინე. დამეხმარე, აღვადგინო ყველაფერი დანგრეული, რათა მშვიდობით ვიცხოვრო შენს წინაშე. უფალო, მჭირდება შენი შემწეობა, რათა სინანულისა და ცვლილების გზით ვიარო, შენი სიტყვისამებრ. და ღმერთმა შეიწყალოს ყველა, ვინც დაწერს ამინ. თუ ეს ლოცვა თქვენი გულის წადილიცაა, შეინახეთ და გაუზიარეთ მათ, ვისაც ეს ჭირდება.